გამარჯობა, მე ვარ მათი გეიმერი, მათე ყოლგასაშვილი. დღეს მე გასწავლით თუ როგორ უნდა გადმოწერო Counter 1.6. ვხსნით რაიმე ბრაუზერს და Google-ში ვწერთ ასეთ რაღაცას. Counter Strike 1.6 download. და ვაწვევით აი მეორეს. ვაწვევით ახლა აქ ჩვენ რომელი გვინდა, setup თუ 12. მე ვირჩევ setups, უფრო ისა და გადმოვწეროთ. Desktop. თქვენ რა შეცქინდა ის იმას ჩაგდით, თქვენ როგორც მოისურვებათ. აქ დაიტანს ხო? ხო. ახლა ეს ახლა ძნელად შეივსება. ძნელად შეივსება ეს. ძნელად შეივსება, მოკლედ როცა შეივსება, ვაწევით ამას ორჯერ, დავაწვევით ორჯერ. მე ჩაგირთავთ რაღაც რანს, ეს ამოგიფრთებთ რაღაც ფანჯარას, დაწვევით რანს და მე next install და გადმოიწერება თქვენს იმაში და თუ ვერ მოძებნეთ, აი აქ ჩაწერთ Counter Strike, აი Counter მოიცა Counter Strike 1.6. ამას ჩაწერთ და ამოგიგეთებს. მაგალითად, ესე გადმოიწერება. ეს იყო მათე ყოლბესაშვილი. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ ან დასუბსკრაიბეთ ჩემი არხი. ნახვამდის.